პავლე მოციქულისა წიგნი რომელთა მიმართ თავი მე-11. ვიტყვი უკვე განიშორა მე ღმერთმა ერითვისი, ნუ იყოფინ და რამე თუ მეცა ისრაელი ვარ თესლისაგან აბრაამისა, ტომისაგან ბენიამინისა. არა განიშორა ღმერთმა ერითვისი, რომელი იგი წინასწარ იცნა, ანუ არა უწყითა ელიაისი, რასა იგი იტყვის წიგნი, ვით არ იგი შეემთხვინეს ღმერთსა, შესმინად ისრაელისა და იტყვის, უფალო, წინასწარმეტყველი შენი მოსწყვიტნეს და საკურთხეველი შენი დაარღვინეს. და მე დაშწომილ ვარ მარტოი და ეძიებენ სულსაცა ჩემსა. არამედ რასა ეტყვის მას ბძანება იგი სიტყვისა იმის. დამიტევებიეს თავისა ჩემისა 7,000 მამაკაცი, რომელთა არა მოუდრიკიან მუხლნი მათნი ბაალისა. ეგრეცა უკვე და აწს ჟამსა ამას ნეშტი რჩევითა მადლითა მით იქმნა. ხოლო უკეთო მადლით არღარა საქმეთაგან, უკეთო არა მადლი იგი არა არღარა შეირაცხების მადლად. უკეთო ყულა საქმეთაგან არღარა არს მადლი, ვინაიდან საქმე იგი არღარა არს საქმე. აწ უკვე რაი, რომელსა ეძიებს ისრაელი, ამას ვერ მიემთხვია, ხოლო რჩეული იგი მიემთხვია და სხვანი იგი დაბრმეს. ვითარცა წერილა არს, მოსცა მათ ღმერთმა სული მწუხარებისაი თვალნი რაითა არა ხედვიდნენ და ყურნი რაითა არა ესმოდის, ვიდრე დღენდელად დღედმდე. და იტყვის იქმნენ ტაბლა იმათი მათ წინაშე საფრთხე და სანადირო და მისაგებელ და საცდურ მათდა. დაუბნელდეთ თვალნი მათი რაით არა ხედვიდნენ და ზურგი მათი მარადი შედრიკე. ხოლო ვიტყვი ნუ უკვე შეუბრკუმა რაითა დაეცნენ, ნუ იყოფინ, არამედ მათითა მით შეცოდებითა ცხოვრება წარმართა იქმნა საშუურებლად მათდა. ხოლო უკეთო შეცოდება იგი მათი სიმდიდრე სოფლისა და ძლეულება იგი მათი სიმდიდრე წარმართა, რაოდენ უფრო ის სავსება იგი მათი. ხოლო თქვენ გეტყვი წარმართა მაგათ, რაოდენ ესე ვარ მე წარმართა მოციქულ მსახურება ესე ჩემი ვადიდო. ვაშურო ხოლო თუ ხორცთა ჩემთა და ვაცხოვრნე ვინმე მათგანი. რამე თუ უკეთო განვრდომა იგი მათი დაგება სოფლისა, რაოდენმე შეწყნარება იმათი არა თუ ცხოვრება იმ მკვდართაგან. ხოლო უკეთო დასაბამი იგი წმინდა არს და თბეცა და უკეთო ძილი იგი წმინდა არს და რტონიცა მისნი. ხოლო უკეთო რტოთა მათგანი ვინმე გარდასწყდეს, ხოლო შენ ველური ზეთისხილი იყავდა დაემყენ მათზე და თანაზიარ ძირისა და სიპოხისა ზეთისახილისა იქმენ, ნუ ეკადი რტოთა მათ, ხოლო უკეთო ეკადი არა თუ შენ ძირი იგი გიტვირთავს, არამედ ძირსა მას შენ. სთქვა უკვე გარდასწყდეს რტონი იგი რაითა მე დავემყნა, კეთილი. იგი ურწმუნოებითა მათითა გარდასწყდეს, ხოლო შენ სარწმუნოებითაც დგა, ნუ მაღლოი, არამედ გეშინოდენ. უკეთო ღმერთმა ბუნებით თამათ რტოთა არ აჰრიდა, ნუ უკვე შენცა არ აგრიდოს. აწ უკვე იხილე სიტკბოებაი და სასტიკებაი ღმრთისაი, დაცემულთა მათზე და სასტიკებაი, ხოლო შენზე და სიტკბოებაი. უკეთო ეგო სიტკბოებასა მათზე და უკეთო არა შენცა მოვე ეკვეთო. და იგინი თუ არა დაეგნენ ურწმუნოებასა მათსაზე და დავეემყნენ, რამე თუ შემძლებელ არს ღმერთი კვლად დამყრად მათდა. უკეთო შენ ბუნებითისა მისგან მოეკვეთო ველურისა ზეთისხილისა და გარეშე ბუნებისა დაემყვენ კეთილსა ზეთისხილსა, რაოდენ უფრო ის იგინი ბუნებითსა მას დაემყვნენ თვისავე მას ზეთისხილსა. არა მნებავს უმეცრებაი თქვენი ძმანო საიდუმლოისა ამის, რაით არა იყვნენ თავი თვისით ბრძენ. რამე თუ სიბძნეს ჟამად-ჟამადმდე შეხვა ისრაელსა, ვიდრე სავსება იგი წარმართა შემოხდეს. და ესეთ ყოველი ისრაელი ცხონდეს, ვითაც აწერილ არს, მოვიდეს სიონით მხსნელი და მოაქციოს უღმრთოებისაგან იაკობი. და ესე არს ჩემი მიერ იგი მათ და მიმართ აღთქმაი, რაჟამს მოუსპნე ცოდვანი მათნი. სახარებისა მისგან მტერ თქვენ და ხოლო რჩეულებისა მისგან საყვარელ მამათთათვის. რამე თუ შეუნანებელ არიან მადლნი იგი და ჩინებანი ღმრთისანი, რამე თუ ვითარცა იგი თქვენცა ოდესმე ურჩექმნით ღმერთსა, ხოლო ათ შეიწყალენით მათითა მით ურჩებითა, ეგრეთვე ესენი ურჩექმნეს ათ თქვენისა შეწყალებისათვის, რაითა იგინიცა შეიწყალნენ. რამე თუ შეაყენა ღმერთმან ყოველნივე ურჩებასა, რაითა ყოველნი შეიწყალნეს. ჰოი სიღრმეს სიმდიდრისა და სიბრძნისა და მეცნიერების ღმრთისაი, ვით არ გამოუძიებელ არიან განკითხვანი მისნი და გამოუკლებელ არიან გზანი მისნი, რამე თუ ვინც ნაგონებაი უფლისაი, ანუ ვინთან ამზახრელ ეყო მას, ანუ ვინ წინა ისწარ მირაი მისცა მას და კვალათ მიეგო მას, რამე თუ მისგან და მის მიერ და მისსა მიმართ არს ყოველი, მისსა დიდებაი უკუნითი უკუნისამდე, ამინ.